დაზიანებული სანაპირო ზოლი, ჩატეხილი ხიდი, ამორტიზებული ქვაფენილები და მოუვლელი ინვენტარი. Გიყვებით ყურადღებო დარჩენილ ბულვარზე, რომელიც ზაფხულის მოახლოებასთან ერთად ქალაქის სტუმრებისთვის უფრო და უფრო აქტუალური ხდება. Ბათუმის სავიზიტო ბარათი, რომელმაც ვიზიტორებს განსაკუთრებული შთაბეჭდილებები უნდა დაუტოვოს, დღეს არც თუ ისე სახარბიელოდ გამოიყურება. ზღვისპირა პარკში გამოწვევად რჩება სველი წერტილების სიმცირეც. თეო ფუტკარაძისა და მალხას ხუნდაძის რეპორტაჟიდან გაიგებთ, რამდენად მზად და რეკრეაციული ზონა ტურისტული სეზონის გახსნისთვის. Ბათუმის ბულვარი ტურისტული ქალაქის სავიზიტო ბარათია. Სეზონის მოახლოებასთან ერთად დღითი დღე იმატებს ვიზიტორების რაოდენობაც. Რეკრეაციულ სივრცეს ყოველდღიურად ასობით დამთვალიერებელი სტუმრობს, თუმცა აქ გასეირნებით მარტივად მიხვდებით, რომ ზღვისპირა პარკი ზაფხულის სეზონისთვის მზად ამდრომდე არაა. Პირველი რაც თვალში მოგხვდებათ, მოუწესრიგებელი სანაპიროა. პიერ ბათუმის დანგრევიდან სამთვეზე მეტი გავიდა, თუმცა ტერიტორია ამდრომდე არაა მოწესრიგებული. Sezoni romova im dros da, es mudmivi procesi unda igos da mudmivat kontrolis kuesh unda igos. Ara marto bulvar mteli khalak. Saphikreli tsaris. Sajamrebeli tsaris da amas vinan vin itqvis rom mosatonia, mosatoni ki ara mai ari. Katsi katsi vetane ardi, vetan medgena rom ai ai bulvar rom ase uquradgeboda. Ai sheileba. Es gamoçveulia. Rats khteba akhla qelamits is ege. Ჩვენს მერიაში, საკრებულოში, რა ვიცი, ვერ დალაგდნენ, არ დაეწყო არაფერი და ალბათ დალაგდება და დაეწყობა ყველაფერი ღმერთით და გამოვა ყველაფერი რიგს. Ვიდრე სანაპიროზე გადახვალთ, ბულვარის ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურულ პრობლემებს მრავლად წააწყდებით. Მაგალითად, საზაფხულო თეატრის მიმდებარე ფილები ამორტიზებული და დატეხილია. Მიუხედავად იმისა, რომ ბათუმის მერიამ ობიექტის რემონტი განახორციელა, პასუხისმგებელ უწყებებს ირგვლივ არსებული გარემოს კეთილმოწყობაზე არ უფიქრიათ. წესრიგონ უნდა ცოტა უნდა იჩქარონ, რომ სეზონის მოდის ტურისტი. ბათუმში ხო ვიცით, ძალიან ბევრი ტურისტი. ტურისტები ვაფშე არ ჩამოვა აქ მეტე. იმიტომ რომ არ ასგავს ხელის. Сахарбиело дарц ქალაქის შემოსასვლელი გამოიყურება. Საბაგიროს მიმდებარე ტერიტორიაზე უსახური ჯიხურები და დახლები უყურადღებოდა ამიტოვებული. Რაც შეეხება ნაპირს, სადაც თავს მეთევზეები იყრიან, სრული განუკითხაობა. Სანაპირო იმდენად დაბინძურებულია, რომ ერთი შეხედვით საკანალიზაციო არ ხსგავს. მოსაწონი ნაღდათ არ არის, მაგრამ რა უნდა უკნა. ბულვარის ტერიტორია ძალიან მომწონს და მიყვარს გამოსვლა, მაგრამ აი ზღვამ ცოტა არაკომფორტული სიტუაცია შექმნა. Მოუწესრიგებელი გარემო განსაკუთრებით თვალშისაცემი ახალი ბულვარის ტერიტორიაზეა. Რამდენიმე თვის წინ მომხდარი შტორმის შედეგად დაზიანებული სანაპირო კვლავ პირვანდელ მდგომარეობაშია. ტერიტორიაზე ამ დრომდე უსაფრთხოების მიზნით მოაჯირებიც კი არ გაკეთებულა. Ადგილობრივებთან ერთად უკმაყოფილებას ტურისტებიც გამოთქვამენ. Ბათუმის სანაპიროზე ცუდი მდგომარეობა, საშიშია ნაპირზე გავლა. Გასულ წელსაც ვიყავი აქ და ყველაფერი ისეთი ლამაზი იყო, მომეწონა. Ახლა კი საწყენია, რომ ამ ლამაზი შენობებისა და სივრცის ფონზე ბულვარი ცუდად გამოიყურება. ეტყობა, რომ შტორმის კვალი აქვს, თუმცა სანაპიროს აღდგენითი სამუშაოები მალე უნდა აღმოიფხვრას. Აქაურობა ძალიან ლამაზი და მიმზიდველია. ბედნიერი ხალხი ხართ, ასეთი ბუნება და მოსასვენებელი სივრცე რომ გაქვთ. Ზღვა ჰაერი ისეთი კარგია, თუმცა ხელისშევლება და მოვლაპატრონობა ნამდვილად სჭირდება. Კარგი იქნება, თუ ინფრასტრუქტურას ხშირად მოაწესრიგებენ და ხალხიც გაუფრთხილდება. Თქვენ თვითონ ხედავთ რა დღეშია ახალი ბულვარი. გამოთხრილია შიგანი. Даже ტურისტები ამბობენ, ეს რა ზგავს. ტურისტი ხედავს, უყურებს მოწესრიგებას, სისუფთავეს, სილამაზეს, ყველაფერს უყურებენ, ხო? Მაგრამ როგორც საჭიროა, ისე არ არის. აი ორი დღის გასაკეთებელი არ არის და შტორმი იყო და გააფუჭა. ჩვენ თვითონ ვაფუჭებთ ახლა, გააფუჭენ, გარემონტენ ერთხელ, ორხელ და მერე გაფუჭდა და გიმიატიენ და ქია, ისე რაფერც არის. Ამორტიზებულ შადრევანს, დაზიანებულ სკამებსა და მოუვლელ ინვენტარს მოუწესრიგებელი ამფითეატრიც ემატება. გამწვანებულ ბილიკზე რკინის კონსტრუქციებია განლაგებული. ბულვარის იერსახეს განსაკუთრებით დასაწყობებული სამშენებლო მასალები ამახინჯებს. რკინის ხის თუ სხვა კონსტრუქციები ერთ-ერთ ყველაზე ხალხმრავალ ადგილზეა განლაგებული. ეს არა მარტო ხელისუფლების ბრალია, ჩვენი მენტალიტეტის ბრალიც. Არ შეიძლება რომ მიხვიდე და გაუძლე წელჩე და გატეხო რა. Guiquardes unda
სიყვარული სამშობლოს სადღეზო კი არა სიყვარული იწება შენი მიდგომით ბუნებისა და გარემოს მიმართ. ხელისუფლება ვაჭრის თვალით, ბაზრობის თვალით კი არ უნდა შეხედოს, აი ფულის საკეთებელი კი არ არის, ეს არის დასასვენებელი. ეს ფილები დამწერლობა რა თქმა უნდა ახლა მაგის მოწონება, მაგრამ ა რადონის უტვინო უნდა იყოს, რომ წყლით დატვირთული მანქანა წყალი 1 ლიტრი 1 კილოგრამს იწონის, ხომ ვიცით ეგ? ხო და ახრიგინებენ, აგერ ამ ზვირად გაკეთებულ ფილებზე სტამბულიდან ჩამოდა, ეს გაკეთა 12 წლის წინ და რა ასგავს ახლა გამოსასვლელში. დღემდე მოუგვარებელია ბულვარის ტერიტორიაზე საპირფარეშოების პრობლემაც. გარდა იმისა, რომ სველი წერტილების სიმცირე მოქალაქეებისთვის დისკომფორტი შემქმნელია, ამბობენ, რომ საპირფარეშოების მცირე ნაწილშიც კი, რომელიც ზღვისპირა პარკშია განთავსებული ხშირად, ჰიგიენის ნორმები დაცული არაა. არსებული რეალობის ფონზე კი მომხმარებლების შეფასებით ფასი სერვისის შეუსაბამოა. ხელსაბანი, რაღაცა შესაბამისი ტუალეტი მოწესრიგე, როგორცა იმ ქვეყნებში ნამყოფი ვარ სხვაგანაც, ხო იქ დაიე თბილი წყალი და დუშევაია და წვერსაპარსები და ეგეა მოწყობილი ტრასებზე შუალედური და აქ მსგავსი კი არა, ბოდიში და რაღაც სანაგუესავით ადამიანს ვერც კი შეახედებ ისეთი კულტურა. საპირფარეშოები წარმოადგენს ქვეყნის სახეს, რაც არის საპირფარეშო რადგობარეობაში, ენდგობარეობაში ქვეყანაც. აღსანიშნავია ისიც, რომ ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე რამდენიმე წლის წინ ველობილიკები მოეწყო, თუმცა მის შეღებვაზე პასუხისმგებელ უწყებებს წლებია, რომ არ უზრუნიათ ამას ჩვენი კადრებიც მოწმობს. ამ სიუჟეტით ჩვენ ვეცადეთ გვეჩვენებინა, რომ ტურისტული ქალაქის სავიზიტო ბარათი ვიზიტორების დასახვედრად მზად არაა.